მოგესალმებით. ჩვენ ვიწყებთ ლაივს ძველი ბათუმიდან, სადაც ცოტა ხნის წინ მთავრობის პროგრამის ფარგლებში ძველი ბათუმის რეაბილიტაციის პროცესი დაიწყო. ეს არის გამსახურდიასა და ირაკლი აბაშიძის ქუჩების კვეთა. გაჩვენებთ კადრში, რომ აი ამ კვეთაზე შემოსასვლელი არის ჩაკეტილი და სულ ცოტა ხნის წინ გავიგეთ ისიც, რომ შენობების რეაბილიტაციის გარდა აქ დაიწყო ფილაქნის გამოცვლის პროცესი. მე ახლა შემოbrundები და გაჩვენებთ რა ვითარებაა აქ. ეს არის ირაკლი აბაშიძის ქუჩა, სადაც გარდა იმისა, რომ დაწყებულია ძეგლების რეაბილიტაციის პროცესი, როგორც ეს წერია სატენდერო დოკუმენტებში, რეაბილიტაციის პროცესია ნახსენები და ამ ტერმინს რატომ გავუსვი ხაზი ამაზე ოდნავ მოგვიანებით ვისაუბრებთ. ახლა კი მინდა გაჩვენოთ ირაკლი აბაშიძის ქუჩა, სადაც დაწყებულია როგორც შენობების, ძეგლების და მათი ფონური ნაგებობების რეაბილიტაციის პროცესი, ასევე აქ აყარეს ფილაქანი. სატენდერო დოკუმენტებში თუ სწორად მახსოვს, ფილაქნის აყრის შესახებ არაფერი ეწერა. იქ საუბარი იყო იმაზე, რომ უნდა დაწყებულიყო ამ ქუჩის რეაბილიტაციის პროცესი, ძირითადად საუბარი ეხებოდა ძეგლების რეაბილიტაციას და ტენდერში გამარჯვებულის გამოვლენიდან მალევე აქ შენობები ჩასვეს ხარაჩოებში, შემდეგ კი შემოავლეს სამშენებლო ბადეები და დაიწყო რეაბილიტაციის პროცესი. ჩვენ ამ თემაზე საუბარს გავაგრძელებთ ბათუმის დამფუძნებელთან, შოთა გუჯაბიძესთან ერთად და ჩვენ მასთან გვინდა განვიხილოთ, რამდენად აქვს საზოგადოებას ინფორმაცია იმაზე, რა პროცესთან გვაქვს საქმე, რა ხდება აქ, ნახა თუ არა პროექტი საზოგადოებამ, კონკრეტულად რა პროექტის მიხედვით მიმდინარეობს აქ სამუშაოები და ხომ არ არის საფრთხე, რომ რომელიმე ძეგლმა აქ დაკარგოს ავთენტურობა, ვინ არიან, არ ვიცით ასევე ვინ არიან სპეციალისტები, რომლებმაც ამ პროექტზე იმუშავეს. ვიცით, რომ პროექტი ბათუმში, ძველი ბათუმის რეაბილიტაციის პროექტი ითვალისწინებს 200 მილიონიან დაფინანსებას და სატენდერო დოკუმენტების მიხედვით უკვე დახარჯულია 124 მილიონი ლარი და სამუშაოებს ტენდერში გამარჯვებული კომპანია საბა კონსტრაქშენი ახორციელებს. ჩვენი ძირითადი კითხვები შოთა გუჯაბიძესთან შეეხება იმას, ის როგორც ერთ-ერთი ძეგლების დამცველი, საკმაოდ აქტიური და ბათუმის დამფუძნებელი რამდენად არის საქმის კურსში, რა ხდება აქ, გაეცნო თუ არა პროექტს. ჩვენ მანამდე ბათუმში ასევე გავესაუბრეთ რამდენიმე არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენელს და როგორც გვითხრეს, პროექტის შესახებ მათ არ იციან, არ ყოფილა საჯარო განხილვა, იცნობენ თუ არა პროექტს მერიაში და ბათუმის საკრებულოში, ამაზე დაზუსტებული პასუხი ამ უწყებებიდანაც ვერ მივიღეთ. შოთა გუჯაბიძე არის ჩვენთან ერთად, შეგახსენებთ. შოთა, შემოგიყვა ლაივში, როგორც უკვე უთხარი მაყურებელს, ჩვენ გვინდა შენთან ერთად, ასე ვთქვათ, გავაგრძელოთ გზა დათვალიერება იმ პროცესის, რაც აქ ხდება და გკითხოთ ამასთანავე რა ინფორმაცია გაქვს, ვინ იმუშავა პროექტზე, რამდენად ასე ვთქვათ, ნდობით სარგებლობენ ეს პროექტის ავტორები საზოგადოებაში, ძეგლების დამცველებში, რა ინფორმაცია გვაქვს საერთოდ ამ პროექტის შესახებ და არის თუ არა ეს პროცესი სანდო თქვენთვის? რეაბილიტაცია ამერ გამართება კონსერვატარას. ეს მოხდა შეგნებულად არ გაქვს. შეგნებულად რისთვის? მოდით ან წავიდეთ, დავათვალიეროთ, ნახოთ რა ხდება აქ. აი შევნიშნე, რომ მოტანილი არის, მე მგონი მეტალოპლასტმასის კარფანჯრები და რამდენად სასურველია, რომ გამოიცვალოს ძველი კარფანჯრები, რამდენად იყო შესაძლებელი. შოთა, მინდა გთხოვო, რომ ცოტა ხმამაღლა ისაუბრო, შენი ხმა რომ კარგად გაიგოს ჩვენმა მაყურებელმა. ხო, არა, მეტალოპლასტმას უბრალოდ კულტურული მემკვიდრეობის დაცვის პრინციპი უბრალოდ აღწევს, იმიტომ რომ ეს არის მარტივი ამბავი.
ვიდრე რესპონდენტი ხმას გაუთიშავს ტელეფონს იმისთვის რომ გააგრძელოს მან ჩვენთან საუბარი, შეგახსენებთ რომ ირაკლი აბაშიძის ქუჩაზე ძველი ბათუმის რეაბილიტაციის პროცესს გათვალიერებინებთ, შეიძლება ასე ითქვას. ხო, მეტალურ პლასმას რაც შეეხება კულტურული მემკვიდრეობის დაცვის პრინციპები არ ცნობს არაავთენტიკურ მასალას. აქ ცხადია რომ ალბათ ძველი მეტალურ პლასმასის ჩანაცვლებას აპირებენ, მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში თუნდაც რაღაც ეტაპზე მეტალურ პლასმასი ყოფილიყო, ანუ არაავთენტიკური მასალა, ის აუცილებლად უნდა ჩანაცვლოს იმითი, რაც თავდაპირველად იყო. ეს არის, რა ვიცი, 2x2 4. ეს არ ვიცი, ეს მგონი არც ისე დიდი არის ცოდვა, იმიტომ რომ თუ კი რაიმეს მერე შეცვლა შეიძლება, ეს მე პირად სიმართლე ვიტყვი, იცოდოთ არ ცხადი ამას კანონი არ ცნობს, მაგრამ რაც არის რევერსული, ასეთი ერთ-ერთი ასეთი პრინციპიც არსებობს, რაც რევერსული არის, ანუ ფერი, ან რაღაცა თუნდა გიობის ვისი შეცვლა შეიძლება, ეს ამდამაი დიდი დანაშაული არ არის. აქ მგონი სხვა რამე არის, რომ არ ვიცი ვინ მომზადა ეს პროექტი, როგორ არის, რა კეთდება საერთოდ. ხოლო ფასადი იღებება, შიგნით რაიმე ჩარევა ხდება, კონსტრუქციული რაიმე ცვლილებები არის, გამაგრება არის, საჭირო ამაგრებენ თუ არ ამაგრებენ. მაგრამ მე რომ ამ ხელისუფლების დამოკიდებულება ვიცი და მათი გარიგებები სამშობლო კომპანიებთან ეჭვია ძალიან დიდი. მე ეჭვი რა ვიცი როგორ ხდება და ახლა პრინციპულად შეიძლება ეს გიამხნეს. მაგრამ არის რამდენიმე შენობა, მაგალითად აი შემიძლია დავასახელო ეგრეთწოდებული საბავშვო სახლი, ზვიად და კონსტანტინე გამსახურდიასა და მემედაბაშვილის ქვეყანაში, სადაც რამდენიმე წლის წინ მე თავად გავხდი კონსულტანტი, ნებართვა გავეცით და ძალიან დიდი ფული ახლა დაღარ მოხდა, მაგრამ რამდენიმე ასეული ლარი დაიფარჯა მის რესტავრაციაში. და კიდე თუ ახლა მისი რესტავრაცია მიმდინარეობს, ანუ კიდე ამაზე ფული ხარჯება, ეს იმას ნიშნავს, რომ ვიღაცა არამიზანმიმართულად ან არამიზანმიმართულად ხარჯავს ამ თანხებს, ამაგრად მაშინი არასწორად იყო გაკეთებული, მაშინ ან პროექტი ავარდა და შესრულებული სამუშაო არ ვარდა და ასე შემოყოლებული შაკეჭი არის ძალიან გავაგრძელოთ თანგზა. ეჭვი არის აშკარა. და ნებისმიერ შემთხვევაში თუნდაც კარგად რო აკეთებდნენ, რა არის აქ ახლა თქვა გასასაიდუმლოებელი. ნუ ცხადია მე ახლა ნაკლებად მიმიწვდება ხელი მაგრამ ამ პროექტთან, მაგრამ თქვა თქვენ რომელიც ხართ, რა ვიცი, ფლაგმანი მედიისა რეგიონში და არა მარტო, თქვა რატო არ უნდა ქონდეს ამის შესახებ ინფორმაცია და რატო უნდა იყოს ეს რაღაცა თუნდაც ეჭვების საფუძველი. იმიტომ რომ ამაზე საზოგადოების დიდი ნაწილის გრძნობელობა არის ძალიან მაღალი, იმიტომ რომ ვიცით რომ დღე არ გავა რაღაცა არ გააფუჭოთ, რაღაცა არ გაანადგურო, რაღაც შეუსაბამო ნაგებობა არ ჩადგან, შესაბამისად ამას რო ყველაფერს თავი დავანებოთ, ეჭვი მაქვს რომ სახელმწიფოს ფული იხარჯება, არა ბიუჯეტის ფული, ჩვენი ფული, ჩვენი ჯიბიდან ამოღებული და ქვეყნის კეთილდღეობისთვის დადებული ფული და რატომ უნდა იყოს აქ რამე კითხვილი ნიშანი, რატომ უნდა არსებობდეს, როცა მართლა მაინტერესებს რა სად მიდის ეს ფული და რატო იხარჯება. შოთა, როგორც წესი დიდი ხანია წლების განმავლობაში მუშაობდი ძეგლების დაცვის მიმართულებით, ახლაც მუშაობ, მაგრამ იყავი საბჭოს წევრი, როგორც თვითონ თქვი და საკმაოდ აქტიურად იყავი ჩართული, საკმაოდ მწვავე პროცესები გაიარეთ ბათუმმა. ვიცი რომ დღემდე სასამართლოს განხილვის საგანია რამდენიმე პროექტი, რომელიც ბათუმმა გაასაჩივრა. აი ამ კონკრეტულ გოდის ვიტყვი. აი ამ პირველ შენობაზე ეგ არის ალბათ 2 ნომერი მემედაბაშიძის. აქ მართალი არა ბიუჯეტის ფული. დიდი ხნის განმავლობაში საპატრონო ცდილობდა რომ ის რაღაც რესტავრაციის კანონიერების პარლამენტში რაღაც იყო, ნუ რაღაც იყო, მაგრამ საბოლოო ჯამში გავეცით პროექტები და შესაბამისად კანონის დაცვით უნდა გაკეთებულიყო. ახლა აქ ისე დიდი დრო რო არის გასული, რატო ხდება თავიდან ამისი არ ვიცი რა, უნდა თქვა ჩარევა, ეგ კიდე რაღაც ის არის. ანუ ფიქრობ რომ რამდენიმე ძეგლი არ საჭიროებდა ახლა? მე არ ვიცი. საჭიროებდა თუ არ საჭიროებდა, მაგრამ თუ საჭიროებდა, ისინი მაშინ არასწორად გაკეთდა. და თუ კი მაშინ სწორად გაკეთდა, მაშინ ახლა არ უნდა საჭიროებდეს, იმიტომ რომ ძეგლზე როცა ფულს დახარჯავდა რაღაც რამდენიმე წელი, არ ვიცი რამდენი, თქვა 20, 30, 50, თუ მაინც რაღაც შარევის გარეშე უნდა გაძლოს. მისთვის რაღაც შეიძლება მცირე
კოსმეტიკური ჩარევა იყოს, მაგრამ ასე მგონი ამ მასშტაბის არ ვიცი რამდენი 100 მილიონი დოლარი დაიწყოს, ხო? ეს ხალხია რომ ავიც დიდი შესაძლებლობები. შოთა მემედაბაშიძის ქუჩაზე არის იგივე ვითარება. გადავიდეთ თან ვიცსაუბროთ. გადავიდეთ მემედაბაშიძის ქუჩაზე, სადაც ასევე შენობების უმეტესობა ძირითადად გამსახურდიას კვეთიდან, გამსახურდიასა და მემედაბაშიძის კვეთიდან არის ხარაჩოებში ჩასმული და მიმდინარეობს იქ რეაბილიტაციის პროცესი. ამ რეაბილიტაცია ძალიან ცოტა ფაქტიზად მოვიდეთ ამ დოკუმენტებში ეს ტერმინი არის გამოყენებული. ჩემი არაიურისტული გამოცდილება თუმცა საკმარისია იმისთვის, რომ ეს რეაბილიტაცია არის რაღაც შეგნებული ხრით. მე ასე მგონია, იმიტომ რომ თქვა არ ვიცი ვინ არის აქ პირველი თქვა რიგვად შეიძლება ძალიან ბევრი რამე არის რომ სამწუხაროდ მაგრამ ლაურაფოდია მაგრამ ერთ-ერთი აქ მიბართვის ეფექტივობა გამშემოდება ეგლების ნაწილში და ისე არ ვიცი რა მომენტია ჩარეული იმას უბრალოდ იცის რომ თქვა რეაბილიტაცია რა არის რეაბილიტაციის არსი რეაბილიტაციის განმარტება ძირითადად საქართველოს კულტურულ მოგზაურობის შესახებ არც იწერია რესტავრაცია კონსერვაცია რეკონსტრუქცია ადაპტაცია და ასე შემდეგ ანუ რა სამუშაოები არის ძეგლზე დასაშვები და რეაბილიტაცია არ არის რეაბილიტაციის ხსენება დაახლოებით იგივეა როგორც სიამოვნებელობა იმიტომ რომ ჩვენი სიტყვა და ცუდი ამაში არაფერი არ არის მაგრამ როცა კითხავს დაკითხავს დაურახებია თავისი შესაძლო ისე ვამბობ მაგრამ უცებიცი შესაძლოა თუ არა დანაშაულებების გამო და რატომ მიეცეს კვალიფიკაციაო რეაბილიტაციაო ჩემი არ პასუხი არ იქნება იმიტომ რომ კამოში მსგავსი არ არის და საიდან მოგაფიქრდა ის სიტყვა ჩემი ეგ არის უბრალოდ იმისთვის რომ რაღაცები დამალოს რაღაცები ეს არის მუნიციპალური განვითარების ფონდის ტენდერი სადაც აი მას შემდეგ რაც ძეგლების დამცველებმა ისაუბრეთ რომ ეს არის არასწორი ტერმინი ჩვენ გადავამოწმეთ და ნამდვილად ეს ტერმინი არის გამოყენებული ნამდვილად ეს ტერმინი არის გამოყენებული ეგ არასწორია ასეთი ტერმინის გამოყენება მით უმეტეს ძეგლთან იმიტომ რომ ეს ქუჩა ყველა ძეგლია ყველა შენობა ძეგლთან თუმცა მგონი პირველი შენობა არის ძეგლის არასტატუსის მქონე და მუნიციპალური განვითარების ფონდი იქნება თუ რაც იქნება არ აქვს შეიძლება ძეგლებზე ნებართვას გასცემს მხოლოდ ანუ ძეგლზე რაც ხდება თუნდაც ფასადი შეიძლება იყოს არ აქვს შეიძლება ნებისმიერ შარევაზე ნებართვის გამცემი არის კულტურული მემკვიდრეობის დაცვის სააგენტო ან თუკი ზეგლის დაცვის ზონაში არის ანუ ზეგლიდან 150 მეტრში რაიმე ხდება ამაზე გასცემს უკვე მერია ეს უბრალოდ მუნიციპალური განვითარების ფონდი რა უწყება არის უბრალოდ აუცილებლად ერგებს მაგრამ აი ორი კატეგორია აქვს ესე მერია წერს ხელს მეორე კულტურული მემკვიდრეობის სააგენტოს შესაბამისად ქალაქში ძველ ნაწილში ალბათ ძნელად ვიპოვოთ ისეთ ადგილას რომელიც თქვა ზეგლიდან 150 მეტრს ადრე დაფარვის ზონაში არ შეიძლება იყოს რაღაც არის ერთი შენობა ერთი ბოძი ეს პროექტი და პოლისატველია მაგრამ ძირითადად ამ პროექტის უკვე ცადი ასეთი პროექტი არსებობს ნებართვის გამცემი არის ამ ერთი ხდება ამ მერია მოდი გავაგზავნოთ მემედაბაშიძის ქუჩისკენ გზა და თან გკითხავ როდესაც გვაქვს ვითარება, როცა ნებისმიერ შემთხვევაში, რადგან პროცესი დაიწყო, პროექტი არის მომზადებული. თავდაპირველად, ანუ დიზაინ ბილდინგის მეთოდით გამოაცხადა მუნიციპალური განვითარების ფონდმა ძველი ბათუმის რეაბილიტაციაზე ტენდერი და იქ მითითებული იყო, რომ კომპანია, რომელიც გაიმარჯვებს, ჯერ მოამზადებს პროექტს, სახარჯთაღრიცხო დოკუმენტაციას და შემდეგ დაიწყებს ფონდთან შეთანხმებით რეაბილიტაციის პროცესს. ცხადია რომ უკვე მომზადებულია რადგან დაიწყო. ჩვენ როცა მივმართეთ მუნიციპალური განვითარების ფონდში გვითხრეს რომ თუნდაც თქვათ მხოლოდ ესკიზები გვაინტერესებდეს უნდა გამოვითხოვოთ. ცხადია ჩვენ ამ დოკუმენტებს გამოვითხოვთ, მაგრამ როგორ ხდება, როცა ამდენად ღირებულ საზოგადოებისთვის, მეტად ღირებულ ადგილს ეხება ძველ ბათუმს რომც არ გამოითხოვოს მედიამ, არ არის ვალდებულება მთავრობის რომ თუნდაც ესკიზები, თუნდაც განმარტებითი ბარათი პროექტის გამოაქვეყნოს იმისთვის, რომ საზოგადოებისთვის იყოს ნათელი, რა ხდება, რა პროცესია დაწყებული. ცხადია, იმიტომ რომ ჯერ საჯაროება არის ხელისუფლების ვალდებულება. იქ რაღაც თავდადაზე დებულებას ხელისმოწერის დროს ეგ უწერია, რომ ეგ საჯარო უნდა იყოს და ეგ კიდე მე მგონი შეხვედრას აქტივდნენ, რომ ოდესმე გამოგიგზავნიან, იმიტომ რომ ჩვენ არც არაფერს საზოგადოებათაც გულისხმობ, არც არაფერს არ გიგზავნიან და საერთოდაც
არ ვარსებობ მათთვის, მათთვის უკეთესია, რომ თუკი თავს მოისულელებენ და ჩათვლიან, რომ ის არ ვარსებობ. ცხადია გარკვეულ ეტაპამდე, იმიტომ რომ არც ისე შორს არის ეს დღე, როცა დიდი სიმძაფრე დაუდგება ჩვენი არსებობა ბარე ორს. ძალიან დიდი ხანია საზოგადოება ამ საკითხზე გამოთქვამს მოსაზრებებს, ღელავს, ძველი ბათუმის კონსერვაციასაც ითხოვდნენ. ცხადია, მთავრობამ იცის, რომ ეს არის ღირებული ნაწილი ქალაქელებისთვის, ხო? თუ ეს პირიქით მოსაწონი არ უნდა იყოს, თუ რეაბილიტაციის პროცესი მიმდინარეობს პირიქით, მთავრობა თავისი ინიციატივითაც არ უნდა აქვეყნებდეს ამას და თუ არ აქვეყნებს თავისი ინიციატივით, თქვათ, ვიდრე ჩვენ არ გამოვითხოვთ, ან არ მივიღებთ ამ ინფორმაციას, რასთან გვაქვს საქმე, რა უნდა ვიფიქროთ ასეთ შემთხვევაში? საერთოდ სწორედაც, იმიტომ რომ ამ ხელისუფლება ძლიერი ამასაც ხალხებიან იმითი კეთილობდნენ ნახე რა მაგარი ბიჭები ვართ და მას აუცილებლად პუტინის დაქტილო აბსოლუტურად იმითი ამაყობენ ვიტუმეტეს თუკი რაიმის ამაყს აკეთებენ რატო არის ჯერტი რაღაც გვერდი და ასე არის ფუნქციონირებენ სამი არ უნდა იყოს უკვე ისა გვერდზე ესე არის ერთი წელიწადი ხდება რაც ეს შენობა ამ შენობას რესტავრაცია ჩაუტარდა აი შეიძლება ცოტა მეტი ზუსტად ამ მდგომარეობაში მახსოვს და კიდე რატომ ჩაუტარდა ასე უცებ ამ შენობას ვამბობ ყოფილ ოფენ ზონის საფუძვლად ხო ამ შენობას ჩაუტარდა გასულ წელს ხო აი დაახლოებით არ ვიცი რა შეიძლება ცოტა მეტი იყოს ანაკლები მაშინაც ალბათ ფასადზე იყო საუბარი აი მაშინ მახსოვს რომ აი ის რა ქვია ქვიშიანი ჰაერის ძლიერი ჭავლით აშორებდნენ ძველ ფენას და ეს პრინციპების დარღვევა ამნაირი რაღაც არ ხდება ანუ თუ სხვა მეთოდით ხდება ძველი ფენის აი ასეთი ვითარება გვაქვს მემედაბაში ამ შენობაზე მაგალითად ეს ყოფილი საბაევის ან საბაშვილის სახელზეც ამას ძალიან დიდი ფული დახარჯა რამდენიმე 100,000 ლარი უბრალოდ მახსოვს აი ეს ფასი არ მახსოვს ცოტა აქეთ რო გადმოხვიდეთ, ცუდად ჩანხარდა. ამ ქუჩაზე არ არის ფილაქანი, აყრილი, თუმცა არ ვიცით შეიძლება იგეგმება კიდეც. ჩვენ დღეს ვკითხეთ ბათუმის მერიას ხომ არ არის ჩართული თვითონ ამ სამუშაოებში გვესმის რომ არ არის ძეგლების რეაბილიტაციის პროცესში ჩართული და ამას მუნიციპალური განვითარების ფონდი აკეთებს მაგრამ ვიფიქრეთ რომ შეიძლება ფილაქანთან დაკავშირებით მერია მუშაობს თუმცა გვითხრეს რომ არა არ ვიცი ეს ფილაქანი ახალი არის ყოველ შემთხვევაში ალბათ მეტი ოდეწლის ჩემთვის დიდგირებულებას აწარმოადგენს ჩემთავს ცოტა მოდი გავჩერდეთ აქ ჩემთავს კი არ გულისხმობ ჩემთავს არ გულისხმობ ანუ ძეგლის ქალაქის ისტორიის და ძეგლების პრინციპების შესაძლებელი არ არის. უბრალოდ რაღაც არამიზან მიმართულად არ გაიფარჯოს ფული, რაღაც მაქინაციები არ მოხდეს, იმად არ ვიცოდი. აქ მაგალითად ფილების ამბავში, ფილების ნაწილში კულტურული მემკვიდრეობის პროცესში დიდ წოდოს ვერ ჩაიდება. საბოლოოდ რომ შევაჯამოთ ჩვენი ჩართვა შოთა რა რისკები შეიძლება კონდეს ამ პროცესს რადგან არ გვინახავს პროექტი არ ვიცით ვინ იმუშავა მასზე საბოლოოდ როცა ამ სამშენებლო ბადეებს მოხსნიან რამდენად მოგვეწონება ან არა აქვს ალბათ ამას მნიშვნელობა არასპეციალისტების თვალით მაგრამ რა სიტყვიან სპეციალისტები ეს ალბათ არის მნიშვნელოვანი ეგ არის მთავარი რომ თავიდან არა მარტო მას შემდეგ რაც თქვათ მოხსნიან ბადეებსა და დავინახავ იქამდეც უნდა ყოფილიყო სპეციალისტების ჩართულობა ყოველ შემთხვევაში იმ ადამიანებისთვის ვის მიმართაც ნდობა გვაქვს და ოსმარტო არ უნდა ხდებოდეს შეიძლება ის არ მოხდეს მაგალითად ამ შენობაზე ამ შენობის რესტავრაცია ხდებოდა საქართველოს ფერის ექსპერტიზა ჩატარდა და კიდევ რამდენადაც ეს შენობა კიდე ყოფილი შენობა ადრეული მოდერნის ნიმუშები არის ეგ დაახლოებით 1900 წელი 1900 წელი ეგ ცალკე კიდე საამაყო საკითხია როცა არტნუ ევროპაში ჩნდება და ჩვენთან უკვე მისი ნიმუშები გვაქვს ფერის ექსპერტიზა როცა ჩატარდა აღმოჩნდა საკმაოდ ჭრელი არის ანუ თეთრად გადაღებული როცა ჩვენი ბავშვებიდან გვაქვს ამ მოსახლეობას
სრულად თეთრი კი არ იყო, არამედ რამდენიმე ფერი შედგებოდა ეს ქანდაკებები, აი ეს პავლოვი კაშირის ქანები და რაღაცა თამარია განაცხადებული, ყველა იყო და მახსოვს აკადემიელზე მაშინ რა წარმოადგენდა გამახსოვს ალბათ შეიძლება ის მაშინაც იყო, რომ აი რაღაც დიდი მიამბობი იყო, რომ შანსი არ არის, შეიძლება აუცილებლად თეთრადო რაღაც ჩათვალო, რომ ჩემთან იყო აუცილებელი ამ ვაჟკაცობის დამტკიცება და ვიხარ იმის რომ ფერი გადასულდა რომ ავთენტიკური ფერი, რამდენიმე სხვა ფერი, ამაზე თავს ვერ დავდოთ, მაგრამ ვისაც მოხდა ყოფილი შენობა, რომ ის ქანდაკებები, ჰორელიეფები, რომელიც ძველი არის შენარჩუნებული, რომ ვაფერის ნაშები, ანუ ვაფერი განაცხადებული, იმიტომ რომ სიჩრელი დამახასიათებელია. სხვა რაღაცას ხდება, რომ მნიშვნელოვანი დეტალია. და ისე მოხდა, რომ ეხლა ფაქტობრივად არ ვიცი, ოფოქრობის შედეგად, რომ სადაც ერთერზე გადაიგდება. ანუ რაღაცა დეტალების დონეზე მახსოვს ეს ამბავი და თუ კი ეს კანონის მიხედვით გაკეთდა, ძალიან მალე რატომ მოხდა ამისი თავდაშეღება და კიდევ დახარჯვა, სურათულიც არ ვიცი. და ფაქტობრივად ეს კიდევ ძალიან ბევრი თავისი ვაჟკაცობის დასამტკიცებელი ასპარეზი გაუჩნდა ამ წლების განმავლობაში და სულ პირუკო მახსოვს მისი შოთა საბჭოს წევრი იყავი, მაგრამ მოგიწია დატოვება, ძეგლების საბჭოს დატოვება. ვიცით რა პროცესიც იყო, ბათუმელები ვაშუქებდით ამ პროცესს. მაინტერესებს მას შემდეგ, რაც დარჩი, ასე ვთქვათ, მხოლოდ არასამთავრობო სექტორიდან, ბათუმიდან მოგიწია მუშაობის გაგრძელება და საბჭოში გადაწყვეტილებების მიღების პროცესს ფაქტობრივად ვერ ესწრები. თუ გაქვს შესაძლებლობა, რომ თქვათ, ერთგვარი კონტროლი გაწიო, რა გადაწყვეტილებებს იღებენ, ოქმები მიიღო მაგალითად, ან სხდომაზე დასწრების საშუალება თუ გქონდა მას შემდეგ, რაც აღარ ხარ საბჭოს წევრი? არა. ცაგანას ვთქვი, რომ მხოლოდ თქვენგან და აი ქუჩაში თუ დავინახავ მხოლოდ ახინავებული ინფორმაციას, იმიტომ რომ ბარეორმა მედიამ თავი შეიწყვინა ამ თვალსაზრისით, რომ რაღაც სიმართლის ნაწილში კულტურული მომენტების დაცვის თუ მოკლედ სიმის ნამუსის საკითხში სამწუხაროდ შემდეგ აცოცხლების სამწუხაროდ ფაქტი არის ეს, იმიტომ რომ მეც მედიას წარმოადგენს ყოველდღიურად და ის კი არა იმ დროსაც კი, როცა თქვა თუნდაც ერთ-ერთი საბჭოს წევრი ვიყავ, სულ ორი საბჭო იყო მაშინ, ანუ სამი არის, ხოლმე შემთხვევით ძეგლებზე ორი საბჭო იყო, მაშინაც კი რაღაც გასაიდუმლოებული იყო, იმიტომ რომ არასოდეს იქ მედია არ მახსოვს და მეორე საბჭო ინფორმაციული ჟურნალური საბჭო სულ საერთოდაც რომლის წევრი არ ვიყავი და უბრალოდ მოხალისეებრივად ესწრებოდი, იმიტომ რომ მაინც გადადებდა რა ხდებოდა ჩემს ქალაქში, სულად რაღაც იატაკ ქუჩაში ტარდებოდა, ხშირად ყოფილა რომ გადაუდიათ კიდეც, ისიც კი მახსოვს რომ პირადად თქვენ მოგაწყვიეს, იმიტომ რომ მე რაღაც პარტიზანული მეთოდებით გავიგე რომ ტარდებოდა საბჭო და თქვენ გადარეკე და მიხეს რომ არ ტარდება, მივედით და გადადეს საბჭო, საურახტოდიანი იყო მაშინაც. საურახტოდიანმა თქვა რომ მე რა ვიცი როდის ტარდება, რომ სამოვალ დამინახავ და მაშინ ჩატარდება. და ნუ ყოველ შემთხვევაში რაიმე კონკრეტული საკითხი განიხილებოდა მის მეტაკლებად ყოველთვის ის იყო აქტუალური და ესეთი კინეური საკითხი, იმიტომ რომ ძირითადად სწორედ ამ ზონალური საბჭოს მიერ არის დაქცეული ეს ქალაქი, იმიტომ რომ არაკანონიერი საბჭო არის 2011 წელს არის შექმნილი და უკვე 13 წელია დანაშაული საქმიანობა მოხდება, ამაზე ბევრი კვლევა და დასკვნა გვაქვს და ის ადვილად არის დადასტურებული, რომ ეს უკანონო წარმონაქმნი არის და ერთადერთი მისი საქმიანობა არის კულტურული მოგებების განადგურება და ცხადია აკეთებდეს ამ საქმეს და ის კი არა თერთულად კი თერთულად საჯაროდ აფროდიას რომ ასე რომ ატარებ ამაზე ყოველ იმალებით და არასოდეს არის და მithomit ეს მედიამ არის ის როცა ამის ვალდებულება საჯარო ვალდებულება და არც კი ამას არც კი ასრულებს კი მისი დანაშაული არის მეთქი ეს იმიტომ რომ საბჭო არის ის მთავრობის თავმჯდომარესთან არსებული საბჭო და თვითონ არის ხელმძღვანელი რომლის დანაშაული არის შენი თუ რიჟვაძის მეთქი და ჩემი პირდაპირ მითხრა
ალბათ ამის გამეორება ჩვენ დაუკავშირდით კულტურული მემკვიდრეობის სააგენტოს, როცა დავინტერესდით არსებობდა თუ არა პროექტი ესკიზები, რომ გვენახა, გვითხრეს რომ მათთან შეთანხმებულია, თუმცა სააგენტოს ვებგვერდზე არ გამოუქვეყნებია ეს ინფორმაცია, ასევე არც პროექტი არ არის საჯაროდ გამოქვეყნებული. ცხადია, ჩვენ გამოვითხოვთ ამ ინფორმაციას და გავხდით საჯაროდ მას ჩვენი მკითხველისთვის. მოკლედ დიდი მადლობა შოთა ჩართვისთვის. დავასრულოთ ჩვენი ლაივი. ბათუმელები ამ თემაზე მუშაობას გააგრძელებს და ჩვენს მკითხველს ექნება საშუალება ჩვენს ვებგვერდზე ბათუმელები ჯიზე გაეცნოს ახალი ინფორმაციას იმასთან დაკავშირებით, რა ხდება ძველ ბათუმში და ასევე როგორ იხარჯება სინამდვილეში ის თანხა 200 მილიონი არის გამოყოფილი ძველი ბათუმისთვის და ბოლოს ალბათ ყველა ერთად გავიგებთ რა შედეგი დაიდება ამის შემდეგ. შედეგი არის ესეთი, რომლის გამოსწორება თუ გაარჩევა პრინციპში შედეგი დიდი ხანია დადგა, მაგრამ ვამბობ აი ამ კომპონენტში ვთქვათ, ბოლო რა ეს რეაბილიტაცია სიამოვნების ფარგლებში არის ესეთი შედეგი, რომლის გამოსწორება შეიძლება. მადლობა. ეს ბათუმელების ლაივი იყო ძველი ბათუმის რეაბილიტაციის პროცესთან დაკავშირებით. შეგახსენებთ, რომ აქ იხარჯება 200 მილიონი ლარი. მოქალაქე გვეუბნება, მეც გისმენდით, დიდი მადლობა ინფორმაციისთვისო. შეგახსენებთ, რომ აქ მუნიციპალური განვითარების ფონდი ახორციელებს სამუშაოებს რეაბილიტაციის პროცესს, ასე წერია დოკუმენტებში, თუმცა ამ ტერმინის გამოყენებას ძეგლების დამცველები არ ეთანხმებიან. 124 მილიონი უკვე დახარჯულია, როგორ გაგრძელდება სამუშაოები, ამაზე ბათუმელები მოამზადებს და წაიკითხავთ ბათუმელები ჯიზე. მადლობა.